نخس უცხო მოხმე ვინმე ჩდა ტირალი წყლის აპირსა შავი ცხენი სადავითა ხვა ლომსა და ვითა გმირსა ხშირად ეს ხმარგალიტი ლაგამ აბჯარუნა გირსა ცრემლსა ვარდი და ეთრთვი გულსამ დუღრა დანადირსა მას ტანსა კაბა ემოსა გარეთმა ვეფხისტყავისა ქუდივე იყო სარკმელი თავისა ხელთან ნაჭედი მატრახი ჰქონდა უსხო სიმკლავისა ნახეს და ნახვა მოუნდა უცხო სასანახავის მონანი მიდგეს მივიდეს გახდა აბჯრისა ჩხარია მაშინ რა შეკრთა იგი ყმა ტირს მეტად გულმდუღარია თვალნი მოარნა ყოველგნით ნახა ლაშქართა ჯარია ერთხელ ესე თქვა ვამეო სხვა დარას მოუპარია თვალთა ხელი უკუივლო ცხელნი ცრემლნი მოიწურნა ხრმალ კაპარჭი მოიმაგრა მკლავნი გაიმამაცურნა ცხენსა შეჯდა მონათამცა საუბარნი რადიყურნა სხვა სამხარსა გაემართა მათი ჭირი არ განკურნა მონათა ხელი გამართეს მის ყმისა შესაპყრობელად მან გლახი გინი დახადნა მტერთაცა საწყალობელად ჰკრა ერთმანერთსა დახოცნა თავსა ხელა უპყრობელად ზოგსა გადაჰკრის მათრახი ქვემ კრდამდის გასაპობელად შესხდეს მეფე დავთანდილ მის ყმისა მისაწეველად იგი ლაღი და უკადრიმივა ტანისა მრხეველად ტაიჭი მიუქს მერანსა მიეფინების მზეველად შეიგნა მისვლა მეფისა მისად უკანამდეველად რაცნა მეფე მოიდაო ჰკრა მათრახი მისსა ცხენს მასვე წამსა დაიკარგა არ უნახავს თვალსა ჩვენს ჰგვანდა ქვესკნელს ჩაძრომილსა ანუ ზეცსა და ნაფრენსა ეძებდეს და ვერ ჰპოვებდეს კვალსა მისგან წანარბენსა კვალი ძებნეს და უკვირდა ვერ პოვნა ნაკვალევისა აგრე კვალ წმიდად წახდომა კაცისა ვითა დევისა ლაშქარნი მკვდართა სტიროდეს სწრაფა აქვს წყლულთა ხმევისა მეფე მან ბრძანა ვნახეო მიზეზი ლხინთა ლევისა ავთანდილ ჯდა მარტო საწო ეცვაოდენ მართპერანგი იმღერდა და იხარებდა წინა ედგა ერთი ჯანგი შემოვიდა მას წინაშე თინათინის მონა ზანგი მოახსენა გიბრძანებსო ტანიალვა პირი მანგი ავთანდილ ლაღი უკადრე მივა არვის განრცხვენოდა მას ნახავს ვის თავამთაგან ცრემლი მრავალჯერ სდენოდა იგი უებრო ქუშად ჯდა ელვისა მსგავსად შვენოდა თვარესა მის თაშუკთაგან უკუნი გარდახფენოდა გაძრცვილ სატანს ემოსნეს ყარყუმნი უსაპირონ
ებურნეს მოშლით რიდენი, ფასისა თქმათ საჭირონი. შვენოდეს შავნი წამწამნი, გულისა გასაგმირონი. მას თეთრ საყელსა ეკიდნეს, გრძლად თმანი არ უხშირონი. ქალმან უბრძანა, ზარი მლევს მე ამისი სათხრობისა. მწადდა რა თქმა, რომლისა ღონე არა მაქვს თმობისა. მაგრა იციია მიზეზი შენი სააქახმობისა. რად ვზი ქუშად და დაღრეჯით, ასრე მიხდილი ცნობისა. გახსოვს? ოდეს შენ და როსტანს მინდორს მხეცი დაგეხოცა. ყმა გენახა უცხოვინმე, რომ მე ცრემლი მოეხოცა. მას უკანით გონება მან, მისმან ასრე დამამხოცა. შენ გენ უკვე მონახვასა, კიდით კიდე მოლახო ცა. აქანამდის ნაუბარსა თუცა ვერას ვერ გეტყვია, მაგრამ შორით სიყვარული შენგან ჩემი შემიტყვია. ვიცი, რომ მე გაუწყვეტლად თვალთაც ცრემლი გისეტყვია. შეუპყრიხარ სიყვარულსა გული შენი, დაუტყვია. ასრე გითხრა, სამსახური ჩემი გმართებს ამად ორად. პირველ ყმა ხარ, ხორცილი არავინ გვყავს შენად ზორად. მერმე ჩემი მიჯნური ხარ, დასტური არ ნაჭორად. წადი, იგი მოყმე ძებნე, ახლოს იყოს თუნდა შორად. შენგან ჩემი სიყვარული ამით უფრო გაამყარე, რომ მე დამხსნა შეჭირვება ეშმა ბილწი ასაპყარე. გულსა გარესა იმედო იამორგე, ვარდი ყარე. მერმე მოდი ლომო, მზესა შეგეყრები, შემეყარე. სამსა ძებნე წელიწადსა იგი შენი საძებნარი. ხპოვო მოდი გამარჯვებით, ხიარულად მოუბნარი. ვერ აღპოვებ, დავიჯერებ, იყო თურე უჩინარი. კოკობი და უფურჭუნელი, ვარდი დაგხვდე დაუმჭნარი. ფიცით გითხრობ, შენგან კიდე თუ შევირთო რაც აქმარი. მზეცა მომხვდეს ხორციელი, ჩემთვის კაცად შენ აქმარი. სრულად მოვსწყდეს სამოთხესა, ქვესკნელს ვიყო დასამთქმარი. შენი მკვლიდე სიყვარული, გულსა დანა საქმარი. მოახსენა ყმამან, მზეო, ვინ გიშერი აწამწამე. სხვა პასუხი რამცაკ კადრე, ანუ რამცა შევიწამე. მე სიკვდილსა მოველოდი, შენ სიცოცხლე გამიწამე. ვითა მონა სამსახურად განაღამცა წავე. წა მე. ჩამოვიდა, ცხენი ახსნა მისგან ხესა გამოპმული, ზედა შეჯდა, გაემართა. ქვაბი დახვდა კარგან ხმული,
მუნით ქალი გამოიჭრა გულმდუღარე, ცრემლ დასხმული. ეგონა თუ დაბრუნდაო პირივარდი ბროლბაკმული. ვერ იცნა. სახე არ ჰგონდა მისი მისყმისა სახესა. ფიცხლა გაიქცა მიმართა ზახილით კლდესა და ხესა. ხმა გარდაიჭრა დააბავითა კაკაბი მახესა. ხმას სემდეს კლდენი ქალისა ზახილსა მუნერთ სახესა. მას ხმასა თავი არ მისცა. ჭვრეტად ცეები ლწებოდა. ვითა კაკაბი არ წირსა ქვეშე მიდა მოთრწებოდა. ტარიელს ვისმე უზახდა მწედ თუცა არ ემწებოდა. ავთანდილ მუხლთა უყრიდა თითითა ეხვეწებოდა, ეტყოდა: სულე რამც გიყავ, კაცი ვარ, ადამიანი. უფერო ქმნილნი მინახვან ვარდნი და ისიიანი, მისი რა მითხარ ვინ არის ტანსა რო პირბაკმიანი. სხვა დარას გიზამ, ნუ გეშის, ნუ ხივი აგრე ხმიანი. ქალი ეტყოდა ტირილით სარჩელი უგავს ბრჭობასა: თუ არ შმაგი ხარ დამეხსენ, შმაგი ხარ მოდიცნობასა. აწმეტა ძნელსა საქმესა მუნუკევ ადვილად თხრობასა: ცუდად ნუსცდები, ნუელი მაგ ამბის ამბობასა. ქალო არ იცი სითმოვალ რა ჭირნი მომითმენიან. ოდითგან ვეძებ ამბავთ ესე არვისგან მსმენიან. შენ მიპოვნი ხარ სიტყვანი ჩემნი რაზომცაკ წყენიან. ვერ დაგეხსნები მიამბე ჩემგან ნუღარა ქრცხვენიან. კულაცახ კითხა ზენარობით მიუყარნა მუხლნი წინა, მაგრა ვერა ვერ დახყარა, მუდარობა მოეწყინა. პირსა ზედა გაგულისთა თვალთა სისხლი მოედინა. ადგა თმათა წამოზიდნა ყელსა თანა დააბრჯინა. ქალმან უთხრა: ეგე ღონე მოიქონე მეტად ავი, თუ არ მომკლავ არ მოვკვდები. მრთელი ვარ და მოვკლავი. რად რა გითხრა, სადამდისსა ვიყო ჭირთა უნახავი. კვლა თუ მომკლავ სასაუბროთ აღარ მეტგა ზედა თავი. ყმამან თქვა: თუ არ ეგების აწამისი ასრე თქმევა, სხვას არას მე მოგონება ჟობს საქმისა გამორჩევა. გაუშვა და ცალკე დაჯდა. ტირს დაიწყო ცრემლთა ფრქვევა. ქალსა უთხრა: გაგარისხე, აწ არ ვიცი ვით დავრჩე. ვა, თავი ჩემი სამსახურად თუცა ავად მოგაწონე, მიჯნურისა შებრალება ხამს ესეცა გაიგონე. სხვაგნით ყოლგნით უღუნავარ არვინ არის ჩემი ღონე. სულთა მოგცემ გულისათვის, სხვა მეტი მცა რა გაქონე. ვარ მიჯნური ხელი ვინმე გაუძლებლად სულთად გმისად. ჩემმან მზემან გამომგზავნა საძებარად იმა ღმისად. ღრუბელიცა ვერ მიხვდების მე მისრულ ვარ სადა მისად. გული თქვენი მიპოვნია მისი შენად, შენი მისად. მისი სახე გულსა ჩემსა ხატად ასრე გამომხატე, მისთვის ხელმან გამოჭრილმან ხინი ჩემი ვალქადე. ორისაგან ერთი მიყავ, ტყვემქმენ ანუ მააზატე, ან მაცოცხლე ანუ მომკალ. ჭირი ჭირსა მომიმატე. ქალმან უთხრა ყმასა სიტყვა პირველისა უამესი: ეგე სიტყვა მოიგონე დიარამე უკეთესი. წეღან საქმე მტერობისა გულსა ჩემსა შთამოსთესი. აწ მოყვარე გიპოვნი ვარ, ისადანცა უფროდესი.
რაც რაცა გითხრა თუ ამას საქმესად დამორჩილდები, რასაც ეძებ, მიხვდები უცილოდ არასწილდები. თუ არ მომისმენ, ვერ ხპოვებ. რაზომცა ცრემლსა მილდები, მოგხვდების მდურვა სოფლისა, მოგკვდები, გაცას წბილდები. ყმამან უთხრა, ეგე საქმე ამას გავსო არასხვასა, ორნი კაცნი მოდიოდეს სადაურნი სადმე გზასა, უკანამან წინა ნახა ჩავარდნილი შიგან ჭასა, ზედ მიადგა, ჩახიოდა, ტირს იზახის ვაგლა ხვასა. ეგრე უთხრა, ამხანაგო იყავ მან და მომიცდიდე, წავალ თოქთა მოსახმელად, მწაცო, თუმცა მოგზიდე. მას ქვეშეცა გაეცინეს, გაუკვირდა მეტად კიდე, შემოხივლა, არ გელოდე, სად გაგექცე, სად წავიდე. აწდაო, შენთა ხელთაა ჩემი საბელი ყელისა, სხვად უღუნვა უშენოდ ჩემი აპყრობა ხელისა. რასაცა მიზამ შენიცი, შენ ხარ წამალი ხელისა. თვარა ვის მცექმნა გვარლითა შეკრვა თავისა მრთელისა. ქალმან უთხრა, მომეწონა ყმაო შენი ნაუბარი, ხარ უცილოდ კარგი ვინმე, მოყმე ბრძენთა საქებარი, ხარ ვინადგან აქანამდის მაგაჭირთა დამთმობარი, რაცა გითხრა მომისმინე, გიპოვნია საძებარი. გითხრა თუ ცოდნა წადიან ჩვენისა შენ სახელისა, ტარიელ არის სახელი იმა მოყმის სახელისა. მე ასმათ მქვიან, რომელსაც ყვამ აქვს ცეცხლისაც ხელისა, სულთქმა სულთქმისა ბევრისა, მაშა თუ არ ერთ ხელისა. ამას გვედრებ მოიცადო, თავის სხვაგან არ სადარო, რა მოვიდეს შევეხვეწო, ნუთუვით რა მოვაგვარო. ერთმანერთსა შეგამეცნე, თავი შენი შევაყვარო. თვით გიამბო საქმე მისი, საყვარელსა გაახარო. ავთანდილ ქვაფსა დამალა ქალმან მალვითა მალითა. იგი ყმა ცხენსა გარდახდა, შვენოდა კაპარჩხრხმალითა, ატირდეს მაღლად ცრემლითა, ზღვათაცა შესამალითა. ავთანდილ სარკმლით უჭვრეტდა, ჭვრეტითა იდუმალითა. ამარტისფერად შეცვალა ბროლი ცრემლისა ბანამან, დიდხანს იტირეს ყმამან და მან ქალმან შაოსანამან. შეხსნა, შეიღო აბჯარი, ცხენიცა შეიყვანა მან. დადუმდეს, ცრემლნი მოჰკვეთნა შავმან გიშრისა დანამან. ქალსა ცრემლი გარდმოსვივდა ასნაკეცი ბევრის ბევრად. მოახსენა, ხეცთა თანაიარები მარტო ტევრად, არასკაც არ იახლებ საუბრად და შემაქცევრად. მას მაგითა ვერ ასარგებ, დღეთა შენთა ცუდად ლევრად. ქალმან კვლახ კადრა, გაგსაჯე მეტითა შეგონებითა, მაგრა თუ კაცი მოგგვარო, მოკვეს თავისა ნებითა, იგი გიახლოს ილხენდე მისითა შემეცნებითა, ფიცე, არ მოჰკლა, არ იყო არ სავნებლი სავნებითა. ყმამან უთხრა, თუ მიჩვენებ, ვნახავ, დიდად გავიხარებ. სიყვარულმან მისმან ვისთვის ხელი მინდორს თავსა ვარებ, არას უზამოგემურსა, არაოდეს გავამწარებ. რაცა ჩემგანი ამების, ვამებ და
შევიყვარებ. ქალი ადგა და წავიდა მის ხმისა მოსაყვანებლად. არ ეწყინაო უამბობს, არს მისად მაგულვანებლად. ხელი მოჰკიდა, მოხვანდა ვით მთვარე მოსავანებლად. იგი რა ნახა დარიელ თქვა მზისა და საგვანებლად. მათ აკოცეს ერთმანერთსა, უცხოობით არ დარიდეს, ვარცა ხლეჩდეს, ბაგეთაგან კბილნი თეთრნი გამოსჭვირდეს, ყელი ყელსა გარდააჭუდეს, ერთმანერთს აუტირდეს. ქარვად შექმნეს იაგუნდნი მათნი, თუცა ლალად ღირდეს. ტარიელის ვარდი იყო დათრთვილული, არ დაზრული. ყმასა უთხრა, მესრაფების მითხარ შენი დაფარული. ვინ ხარ? ანუ სით მოსრულ ხარ? სადა ვორი? სად მოსრული? მე სიკვდილს აღარ ვახსოვ, ვარ მის განცაგამწირული. ავთანდილ გასა პასუხი სიტყვები ლამაზებია. ლომო დაგმირო ტარიელ, ვის თავი გინაზებია. მე ვარ არაბი, არაბე ძარს ჩემი დარბაზებია. მიჯნურობითა დამწვარ ვარ, ცეცხლი უშრეტი მგზებია. მე პატრონისა ჩემისა ასული შემყვარებია. თვით მეფედ მათად მას ხედვენ, მონები მკლავ მაგრებია. თუცა არ მიცნობ, გინახავ თუ ვითაგიაზრებია, გახსოვსა ოდეს დახოცე მონები არ საპყრებია. ტარიელსა ეხსენა ომი მათი მაშინდელი, იტყვის: მახსოვს ეგეს საქმე, თუც არის ადრინდელი. ერთგან გნახენ ნადირობას, შენ და შენი მე გამზრდელი. მით ვტიროდი მომეგონა მე გლახ ჩემი წარმწყმეტელი. აწვაშად მოხვე, მე ამანახვა შენი საპირისა, ანაც სარო და პირად მზე მამაცად მსგავსი გმირისა. მაგრა გარჯილ ხარ, არა ხარ გარდაუხდელი ჭირისა, ძნელია პოუნა კაცისა, ღმრთივ ზეცით განაწირისა. ავთანდილ უთხრა: ვით მაქებ საქები ბრძენთა ენისა, მაგისად ნაცვლად რამძგიყავ ღირსიქებისა თქვენისა. სახე ხარ მზისა ერთისა, ზეცით მნათისა ზენისა, რადგან ვერ შეგცვლის პატიჟი ეგზომთა ცხრემლთა დენისა. ამათხემან დამავიწყა გული ჩემი, ვინ დაბინდა, დამიგდია სამსახური მისი, იქმნას რაც აგინდა. იაგუნდი ეგრეც აშჯობს, ათასჯერ მცა მინა მინდა, შენ გიახლო სიკვდილამდის, ამის მეტი არ ამინდა. ტარიელ უთხრა: მე შენი გულიაწმე მხროვალების, მიკვირს თუ ნაცვლად მაგისად შენ ჩემი რაგევალების? მაგრა წესია მიჯნური მიჯნურსა შეებრალების. შენ საყვარელსა გაყარო ესე რადგენა ცვალების. წამოსრულ ხარ ჩემად ძებნად, პატრონისა სამსახურად, ღმერთ მან ქმნა და მგიპოვნი ვარ. შენცაც დილ ხარ მამაცურად, მაგრა ჩემსა რაგი ამბობს? გამოჭრილო არასრე თურად.
თუ ვიტყვი დამწვავს ცეცხლი ცხელი შემიქმს ალად მურად ხმასა უთხრა ვინცა კაცმან ძმა იძმოს თუ დაცაიდოს ხამს თუ მისთვის სიკვდილსა და ჭირსა თავი არ დარიდოს ღმერთმან ერთი ვითაცხოვნოს თუ მეორე არ წაწყმიდოს შენის მენდი მე კი ამბობ რაცა გინდა წამეკიდოს.